ხელმოჩაურის გამგეობაში გამოცხადებული ატესტაციის, ასევე ვაკანტურ ადგილებზე კონკურსის მესამე ეტაპის შედეგები უკვე ცნობილია. გასაუბრება 22 თანამშრომელმა 7 კაცისგან შემდგარი კომისიის წინაშე გაიარა. საბოლოო ჯამში დაკავებული პოზიცია 22 თანამშრომელმა შეინარჩუნა. 8 ვაკანტური პოზიცია მუნიციპალიტეტის საპროექტო განყოფილების მთავარი სპეციალისტის, განყოფილების უფროსის, ასევე გამგებლის წარმომადგენლების ფერის ზედაჭარნალის ქეთქედის კირნათის კობალეთის დასახლებაში უკვე შეივსო. ადგილი კვლავ ვაკანტურია ჩიქუნეთი ქოქოლეთის დასახლების გამგეობაში. ანუ 22 ადამიანი ღებულობდა კონკურსი და ატესტაციის შედეგები ცნობილია. მოიხსენებათ, რომ ივლისის ბოლომდე უნდა ჩატარებულიყო ატესტაცია, ანუ იმ თანამშრომლებს ჩაუტარდა ატესტაცია, ვისაც ანუ მუდმივ სამუშაოზე, ეგრეთ წოდებულ მუდმივ სამუშაოზე იმყოფებოდნენ, რომლებიც არ ექვემდებარებოდნენ ამ ეტაპზე კონკურსს. დარჩენილიყო რამდენიმე ვაკანსია, ამ ვაკანსიაზე გამოცხადა და კონკურსი, კერძოდ 9 ვაკანსიაზე, აქედან 8 ვაკანსია, ერთი ვაკანსია თავისუფალი დარჩა, იმიტომ რომ არ გამოვლინდა გამარჯვებული არც ტესტირებით და არც მეორე ეტაპზე და არც ბოლო მესამე ეტაპზე. ამიტომ იქ მოვალეობის შემსრულებელს დავნიშნავთ, ხოლო 8 ვაკანსია კი შეივსო,